Kartulotsnebas qaws mkhardam cerebi natsionalur mozdraobas ki damcerebi es ganzxadeba David Magradze mkartulotsnebis rigit meshvidi aktsiaze gamosvlisas gaaketa. Sakartvelos eronuli himnis avtorma sheekrebil mkhardam cerebs feriswalebis dghesasauli miulotsa da ertat gombisken mouzoda. Magradzis garda koalitsiis mkhardam cerebs akhalgazrduli organizatsiis tsarmomadgenlebmats mimartes. ჩვენი ბრძოლა არის სამართლიანი. ჩვენ მივდივართ არჩევნებზე, მაგრამ ხელისუფლება მაიყო ქვა ხელში და ქვებს ისურის. ეს მეიგავე გავიდა მომსახურების ზონიდან და ქვის ხანაში აბრუნებს საქართველოს. ქვის ხანაში ქვებს ისურის. კარალესი იყო ეს ნიშმიში თუ სხვადასხვა კუთხეში ქვა გაისროლეს უკვე. მან ხალხს ხელში ქვა დააჭერინა. ხალხს ვის დიფერენცირება ესეთი მოხდა საქართველოში. ქართულოცნებას ყავს მხარდამჭერები, ნაცმოძრაობას ყავს დამჭერები. ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამ გადამაფიქრებინა ამ ქვეყნიდან წასვლა და დღეს მე ამაყივა რომ აქ ვდგავარ თქვენს გერდით რუსთაველებო და ვიღაც არალეგალი ემიგრანტი არ ვარ. ეს ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურებაა ხალხო. გაუმარჯოს! რუსთავში სანამ ქართული ოცნების штаბი გაიხსნებოდა, აი ამ მაისური დავდიოდი ქუჩაში და გაკვირებულ ხალხთან ერთად გაკვირებულ ხალხს კითხვა ქონდა, ნუ თუ არ გეშინია ამ მაისურით რომ დადიხარო, არ გეშინია რომ დაგიჭირონო, ნუ თუ შენც მეოცნებე ხარო, ირონიულად მეკითხებოდნენ, მაგრამ მე მინდა უპასუხო მათ, დიახ, მე მეოცნებე ვარ.